2 აგვისტოს ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილემ დიმიტრი კორიფაძემ პარტიულ აქტივისტებთან შეხვედრა ჩოხატაურის გარეუბანში ერთ-ერთ ადგილობრივთან ჩაატარა. შეხვედრა დილის 11 საათზე დაიწყო და მას სკოლის პედაგოგები, დირექტორები, არასამეწრამეო, იურიდიული, პირების, ხელმძღვანელები და სხვადასხვა საჯარო სამსახურის წარმომადგენლები დაესწრნენ. გურია ინფორმაციით შეხვედრები სხვადასხვა სოფელში ღამის საათებში სიმართება. საკვირაო შეხვედრაზე მისულმა ადამიანებმა კითხვაზე რატომ იყვნენ მისულები გურია პასუხი არ გასცეს. დიმა მართლა მაინტერესებს. ვაუ, შეხვედრა ადამიანებთან, ათქვენი. არ გიცალავთ, იცალავთ ადამიანებს მეპატრონებს. მაწუხაში. არა, თქვენი შეხვედრის ადგილი აქ, დამთავრდა ჩოხატაურში. პურმარილი როგორ გამწადებს? პურმარილი, ოჯახში ვარ და პურმარილი არც ვიცი თქვა. რა თანხი დგას? რა თანხი? ეს არა, მოსყიდო ადამიანებს რომ პატიჟებ და პურმარილს, ხო?